მოგესალმებით. მინდა გაუწყოთ, რომ ხვალ საქართველოს დელეგაცია პრემიერ-მინისტრის მეთაურობით გაემგზავრება ბრიუსელში, სადაც 16 დეკემბერს გაიმართება აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტი. ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი ღონისძიება, რომელიც განსაზღვრავს აღმოსავლეთ პარტნიორობის მომავალ პერსპექტივებს და მოგეხსენებათ, რომ ჩვენთვის ეს ფორმატი უაღრესად მნიშვნელოვანია, გამომდინარე იქიდან, რომ არის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება იმისთვის, რომ დავახლოვდეთ ევროკავშირს და ბოლო 12 წლის განმავლობაში, მას შემდეგ რაც შეიქმნა აღმოსავლეთ პარტნიორობის ფორმატი, საქართველოს აქვს ძალიან სერიოზული პროგრესი ამ მიმართულებით და დარწმუნებული ვარ, რომ ეს სამიტიც იქნება ასევე მაქსიმალურად გამოყენებული ჩვენი მხრიდან იმისთვის, რომ ის პროგრესი, რომელიც ქვეყანას აქვს ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე, იყოს შესაბამისად ასახული მიღებულ დეკლარაციაში და ასევე ჩვენ გვაქვს მოლოდინები აღმოსავლეთ პარტნიორობის აღნიშნულ სამიტთან დაკავშირებით, თუ რა მიმართულებით უნდა განისაზღვროს სამომავლო პერსპექტივები და სამომავლო ნაბიჯები ევროკავშირში ინტეგრაციის კუთხით. მოგეხსენებათ, რომ ამ სამიტს წინ უძღოდა მოსამზადებელი შეხვედრები, მე გახდით მინისტერიალზე აღმოსავლეთ პარტნიორობის, რომელსაც შემდგომ მოყვა პირველად პრემიერ-მინისტრების ფორმატში ასოცირებული ტრიოს ვიზიტი ბრიუსელში, და სწორედ ეს ორი ღონისძიება იყო მაქსიმალურად გამოყენებული ჩვენი მოლოდინების მაქსიმალურად ასახვის თვალსაზრისით. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს დეკლარაცია, რომელსაც ჩვენ მივიღებთ 16 დეკემბერს, იქნება ზუსტად ჩვენი მოლოდინების შესაბამისი. კერძოდ, ასახული იქნება ჩვენი ევროპული მისწრაფება და ევროპული არჩევანი, ასევე კიდევ ერთხელ დადასტურდება ევროკავშირის მეტი ჩართულობა კონფლიქტის მოგვარების კუთხით და დადასტურდება ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობა. მნიშვნელოვანია ასევე, რომ ასახული იყოს ჩვენი სურვილი დაუახლოვდეთ ერთიან ევროპულ ბაზარს, მაქსიმალურად იყოს გამოყენებული დაკავშირებადობა, რომელიც არის საქართველოსა და ევროკავშირს შორის დღესდღეობით ერთ-ერთი მთავარი მიმართულება, რათა უზრუნველყოფილი იყოს ქვეყნის ფიზიკური ინტეგრაცია ევროკავშირში. და ამ თვალსაზრისითაც ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული პროგრესი და საქართველო იქნება მაქსიმალურად ჩართული ევროკავშირის პროგრამებსა და სააგენტოებში. ასე რომ მოლოდინები მართლაც არის პოზიტიური და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ვიზიტის შედეგად გვექნება მნიშვნელოვანი ხელშესახები შედეგები, რომელიც განსაზღვრავს უკვე შემდგომ ნაბიჯებს საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის კუთხით. ძალიან მნიშვნელოვანი არის ასევე დრო და პერიოდი, რა პერიოდშიც იმართება ეს სამიტი. მოგეხსენებათ, რომ გეოპოლიტიკური სიტუაცია მნიშვნელოვნად არის შეცვლილი, აუცილებელია, რომ ჩვენ ვიყოთ მუდმივად კავშირში ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან და რა თქმა უნდა სამიტის დროს გამართება ორმხრივი შეხვედრები, რომელსაც ასევე მაქსიმალურად გამოვიყენებთ ჩვენს ევროპელ პარტნიორებთან, როგორც ორმხრივი, ისე მრავალმხრივი ფორმატის მნიშვნელოვან საკითხებზე საუბრისთვის. მე არ მაქვს ინფორმაცია, თუ ვინ განიხილება ამ გადაწყვეტილებას. პრემიერ-მინისტრი მიიღებს და რა თქმა უნდა საზოგადოებას ამის შესახებ ეცნობება. თქვენ იცით ასევე, მოისმინეთ ქალბატონი ეკას გადაწყვეტილება, რომ ის წლის ბოლომდე ჯერ კიდევ ასრულებს მოვალეობას და მას შემდეგ, რაც მისი უფლებამოსილება დასრულდება წლის ბოლოს, პრემიერ-მინისტრი წარმოადგენს და საზოგადოებისთვის ცნობილი იქნება. არ ვიცი, ჩემთვის არ არის, არ ვიცი, არ არის. მოადგილე ესწრებოდა დღევანდელ მთავრობის ხდომას, ჯანდაცვის სამინისტრო წარმოადგენლიყო, თვითონ პირადად რატომ არის წრებოდა, ჩემთვის ცნობილი არ არის. კი, ვიცი. გეტყვით, კი, ვიცი. ნაცნობი ხარ, ნაცნობი ხარ.
Rătcma unde cuvântul este suagresat, nișmele lovani să gătchiă, cîșiera tari, să amocme de buli. Cuela bergeti, cuela mecanismii majoris să cartul susartuie bisam să furiaris. Cheli xazi să șoale bitvirda pe gasuli. Eurocașuri să dăm curibul misiasta, nașeve cuvântul credan să care usacme te să ministrom. Să cîșiera, să cum scurși ceva pe nejene bis. Thana tavș domare bii, dăm dar tune buli varum, muvaclo es perioci cuela im am arse buli mecanismii să șoale bit. Și unda tau on replic ca tau subutez ce ni mo calac. Graze. Ჩვენთვის მნიშვნელოვანია ის რომ ჩვენ უკვე ვართ ერთიანი პოზიციით წარმოდგენილი მას შემდეგ რაც მიმდინარე წლის 17 მაისს კიევში გაფორდა ერთობლივი მემორანდუმი უკრაინას საქართველოსა და მოლდოვას შორის ასოცირებული ტრიოს ჩამოყალიბების შესახებ და მას შემდეგ ჩვენი მოქმედებები არის სრულ კოორდინაციაში ამ მემორანდუმს მოყვა საგარეო საქმეთა მინისტრების ერთობლივი ვიზიტი ბრიუსელში შემდგომ უკვე პრემიერ-მინისტრების ერთობლივი ვიზიტი და ყველა ჩვენი მოქმედება მათ შორის იგივე სამიტის მოლოდინებთან დაკავშირებით სრულ თანხმედრაში არის და ის სიახლები, რაც მე გითხარით სამიტის მოლოდინებთან დაკავშირებით, პირველ რიგში რა თქმა უნდა ის რომ ჩვენი ევროპული ვისტრაფება და არჩევანი უნდა იყოს დაფიქსირებული, ძალიან მნიშვნელოვანია და ვფიქრობ რომ ასეც იქნება, ასევე ეკონომიკური მიმართულებით და იგივე დაკავშირებადობის თვალსაზრისით, მეტი ჩართულობი და ევროკავშირის ერთიან ბაზარზე წვდომის კუთხით ჩვენი მოლოდინები იყოს ასევე შესაბამისად წარმოდგენილი. Akats ir toplivis akmenuba, uko chatare buljada, dar tu nebuljorum, samit iz dros praktikul ganzomilebaši, vihila, uko, amas asahus, šesabamis, kada tu pati lebaši, aserom, erti anuba, čuen šori sa. Ძელვადიანია, იგივე ევროპული ასპირაცია, ევროპული მისწრაფება და არჩევანი ეს არის ის, რაზე ჩვენ დიდი ხანია ვსაუბრობთ. ევროკავშირთან რახან აიო მისმინეთ, აი ლოგიკურად დაკავშირეთ. რახან ეს იქნება ასახული დეკლარაციაში. Ესე იგი, ევროპელი პარტნიორები ცნობენ ამას, ჩვენს ევროპულ მისწრაფებას და ეს არ არის ის, რომ თქვათ, თუ კი არ იქნებოდა ასახული, რა თქმა უნდა, გავლენა იქნებოდა იმისა, რასაც თქვენ ბრძანებთ. ამიტომ რა თქმა უნდა, ეს ასე არ არის. ჩვენი ევროპული მისწრაფება და არჩევანი, როცა ასახულია, ევროკავშირი აცნობიერებს საქართველოს პროგრესს და ეს არის პოზიტიური შეფასება იმ ნაბიჯების, რაც საქართველომ გადადგა. ეს ერთი. მეორე, იგივე ვთქვათ, ჩვენი კონკრეტულს რას მიიღებთ, იძახით, ხო? Ჩვენ ევროკავშირში ინტეგრაციის გზაზე ძალიან ბევრი კონკრეტული რამე გვაქვს. ერთი, ასოცირებას ხელი მოვაწერეთ, მას შემდეგ ამოქმედა ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობა, ამოქმედა სავიზო ლიბერალიზაცია. ეს არის ის კონკრეტული, რასაც ჩვენი მოქალაქეები საკუთარ თავზე გრძნობენ. ეს არის, ხო, რასაც სიკეთე მოაქვს ევროკავშირთან ინტეგრაციის. ასევე სიკეთის მომტანი იქნება დაკავშირებადობის კუთხით ის პროექტები, ხუთი საფლაგმანო პროექტი, რომელიც ევროკავშირს აქვს წარმოდგენილი, ეკონომიკური მიმართულებით, დაკავშირებადობის გაზრდის თვალსაზრისით, სექტორული ინტეგრაციის კუთხით, ესეც კონკრეტულ ხელშესახებ საქართველოს მოქალაქეების კეთილდღეობაზე აისახება, ისე როგორც ევროკავშირის ერთიან ბაზარზე წვდომა. ჩვენ გვაქვს ასევე კონკრეტული იგივე როუმინგთან დაკავშირებით, ესეც მოლაპარაკების თემა არის, რომ გავაერთიანოთ ერთიან როუმინგის სისტემაში, რომ ჩვენი მოქალაქეები, როდესაც გადაადგილდებიან ევროკავშირის ტერიტორიაზე, მათაც იგივე ტარიფებით ისარგებლოთ. ცოტა ხნის წინ ჩემი კოლეგა მიხეილ ჩხენკელი იმყოფებოდა ბრიუსელში და ხელი მოაწერა განათლების მიმართულებით და Creative Europe მეორე პროგრამა. Ანუ ეს არის ის, რასაც კონკრეტული შედეგი მოაქვს. Ანუ ჩვენი
მეცნიერები და სტუდენტები ის ადამიანები რომლებიც განათლების სფეროში არიან ჩართული მათ ექნებათ წვდომა საგანმანათლებლო პროგრამებზე ზუსტად ისევე როგორც ევროკავშირის წევრ ქვეყანას აქვს აი ეს არის ის კონკრეტული შედეგები რასაც ჩვენ ჩვენ გვესმის ეს განცხადებები, ეს განცხადებები ახალი არ არის და ხშირად მოგვისმენია განსაკუთრებით გამწვავდა ეს განცხადებები რუსეთის ფედერაციის მხრიდან უკრაინაში მიმდინარე მოვლენების ფონზე. თუმცა ამავე დროს ჩვენ ვიხილეთ ძალიან კაფიო განცხადებები ჩვენი ევროპელი და ნატოელი პარტნიორების მხრიდან, ასევე ამერიკის შეერთებული შტატების უმაღლესი თანამდებობის პირების მხრიდან. თქვენ იხილეთ გუშინ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის განცხადება, რომელმაც ძალიან კაფიოდ განაცხადა, რომ 2008 წლის ბუხარესტის სამიტის გადაწყვეტილებები არ გადაიხედება. ეს ასია, თუ კი იმ შეთანხმებებზე, რაც არის დაფუძნებული საერთაშორისო ურთიერთობების ფუნდამენტურ პრინციპებზე, გადახედვა მოხდა, მთლიანად ჩამოინგრევა საერთო ევროპული, ევროატლანტიკური უსაფრთხოების სისტემა. ეს არის, რასაც რუსეთის ფედერაცია ცდილობს და ამას უნდა დაუპირისპირდეს ერთიანი პოზიცია ჩვენი ნატოელი და ევროპელი პარტნიორების, რასაც აკეთებენ და მე ძალიან კმაყოფილი ვარ იმ რეაქციით, რა რეაქციაც მოყვა იმ განცხადებებს ჩვენი ნატოელი პარტნიორების მხრიდან. ჩვენ მოვისმინეთ ასევე ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენლის სამხრეთ კავკასიაში ბატონი კოლომინას განცხადება იგივე რუსეთის განცხადებასთან დაკავშირებით გაფართოების ქუჩში. ასევე ნატოს გენერალური მდივნის განცხადება და ყველა ერთხმად აღნიშნავს, რომ ნატო არის უნიკალური ორგანიზაცია, რომელიც დაფუძნებულია პრინციპებზე, რომელიც დაფუძნებული არის წესდებებზე და მის წესდებაში პირდაპირ წერია მეათე პუნქტში ვაშინგტონის შეთანხმების, რომ ქვეყანა, რომელიც ასრულებს ნატოს კრიტერიუმებს და აქვს სურვილი ნატოში ინტეგრაციის, ის შეუერთდება ნატოს მასში, როდესაც ეს კრიტერიუმები ყველაფერი იქნება დაკმაყოფილი და როცა ნატოს შიგნით იქნება კონსენსუსი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მიუხედავად იმისა, რა განცხადებებიც არ უნდა გვესმოდეს, ის თანმიმდევრული მწყობრი ნაბიჯები, რომელიც გვაქვს და ეს მარტო საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილება არა, ეს არის ქართველი ხალხის არჩევანი, ცივილიზაციური არჩევანი არის ის, რაც კონსტიტუციაში არის შეტანილი. და ამიტომ ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ ჯერ შიგნით პოლიტიკური კონსენსუსი არ შემდგარა ნატოს წევრ ქვეყნებს შორის, ამან ჩვენ არ უნდა მოგვადუნოს და პირიქით უნდა გავაგრძელოთ ის წყობრი ნაბიჯები, რეფორმები, ყველა მიმართულები თავდაცვის უსაფრთხოების კუთხეში, ქვეყნის აღმშენებლობის თვალსაზრისით, რომ ვიყოთ მზად მომენტისთვის, როდესაც პოლიტიკური მომენტი დადგება. და ისტორიაში ძალიან ბევრი ამის მაგალითი არის. თუნდაც ბალტიისპირეთის ქვეყნები ავიღოთ, ხო, ბალტიისპირეთის ქვეყნების ნატოში შესვლას ასეთივე მწვავე რიტორიკა უძღოდა წინ რუსეთის ფედერაციის მხრიდან, მაგრამ გეოპოლიტიკური სიტუაცია ისე შეიცვალა სწრაფად, რომ იმ მომენტისთვის, როდესაც პოლიტიკური კონსენსუსი მომწიფდა, ბალტიისპირეთის წევრი ქვეყნები მზად იყვნენ ამისთვის და ეს არის ჩვენთვის კარგი მაგალითი. ამიტომ ჩვენ წყობრ მიუხედავად გვინდა, რომ ჩვენ თაობას უნდა, რომ დღესვე ვიყოთ ევროკავშირის და ნატოს წევრი, მაგრამ ეს მარტო ჩვენზე არ არის დამოკიდებული. ჩვენზე არის დამოკიდებული ის კრიტერიუმები შევასრულოთ და ვიყოთ მზად პოლიტიკური მომენტისთვის. და როცა ჩვენი პარტნიორები ამის შესახებ გადაწყვეტილებას მიიღებენ, მაშინ ჩვენ ვსწავლობთ.